შედავის შემოგვიერთდით დღეს ჩვენ ბასტი ბუბუ სტუდიაზე ვსაუბრობთ და ძალიან საყვარელი სტუმრები ყავს ირინა და სალომე გამარჯობა გამარჯობა მოგესალმებით დღეს მე და სალომე მოვედით მაგრამ თინის სახში დავტოვეთ პატარა როდესაც ჩვენი სტუდია იქნებოდა ბასტი ბუბუ სტუდია ვერ ვფიქრობდით როგორ გარემოში უნდა გაიზარდონ ბავშვი Ну, имазе არ დაობთ, რომ ყველა ბავშვი უნდა გაიზარდოს ოჯახურ გარემოში. სხვათა შორის, ჩვენ სტუდიაში 3 წლის ასაკიდან ვიღებთ ბავშვებს. ეს არის რაღაცა მოსამზადებელი ეტაპი. აი, 4 წლის ასაკში კი უკვე ვიდეო გადაღებები. მზად ვართ, რომ 3 წლიდან მოვიდეს თქვენ. აი, ახლა ზუსტად თქვენთვის 4 წლიანების ჯგუფი შეასრულებენ ქალბატონი ლალი საყვარელიძის სიმღერას და უნდა გითხრათ, რომ არა მარტო ქალბატონი ლალის, ასევე სხვა ცნობილი კომპოზიტორების, მაცაცუს ეპისკვერაძის, ვაჟა დურგლიშვილის, მერი დავითაშვილის და არა მარტო მათი სიმღერები შესულია ბასტი ბუბუს სასწავლო პროგრამაში. ეს ჩემი საყვარელი სიმღერა ბავშვობაში სულ უსმენდი და ყოველთვის ვთვლილობ რომ მერაც მიყვარს ჩემ შვილებსაც უყვარდეთ და ვასმენინებ ხოლმე ძალიან კარგი სასიამოვნო მეტყვით ჩვენ სტუდიაში სწორედ ამ კრიტერიუმით ირჩევა სიმღერები ის სიმღერები რომლებიც დედიკოებსაც უყვარდ ბებიებსაც და რა თქმა უნდა ბავშვებსაც მოსწონთ და ბავშვების ოცნებებზე იგება კიდე სიმღერები ეს ძალიან საინტერესოა და ირინა მაინტერესებს სალომეს რომელიც ზღაპრის გმირი უყვარს დედი რომელიც ზღაპრის გმირი გიყვარს შენ სალომე რომელიც ზღაპრის გმირი გიყვარს ვისი კაბა გაცვია ხოლმე შენ მითხარი აი არჩია თვითონ გვაჩვენა ფიფქიას კაბა ახლა ჩვენი ფერები სალომის ოცნებას აღსრულებენ და ფიფქიად გადააქცევენ სალაკატულა მეჩიკატულა ბიბიდი ბაბიდი ბუ ჩვენა ვარკეთილი ფერიები ბიბიდი ბაბიდი ბუ ვასპარტიდან დედამიწაზე იმიტომ მოვედით რომ ვაკეთოთ კეთილი საქმეები ბიბიდი ბაბიდი ბუ ხამე რომ დადგება, ქარი რომ ჩადგება, კეთილი გული ნანაზი ყველა ოცნება ხდება.
Salakatula, mechikapula, bibidi babidi boo. Mola drachte baot me babi, bibidi babidi boo. Kero gorti surept, ise tu achte ba. Nuda kondebi mere rara, uli nuda kste ba. Salakatula, mechikapula, bibidi babidi boo. Mola drachte baot me babi, bibidi babidi boo. Chatkeba, kadi dom chatkeba, ketili guli nanati qela otsneba akteba. Salakatula mechikapula bibidi babidi bu. Paketo ketili sakmebi bibidi babidi bu. Tkvero gorci suret, ise tu akteba. Nuda khodebi mere rara, guli nuda ksteba. Salakatula mechikapula bibidi babidi bu. Mola drachte baot me babi, bibidi babidi bu. Bibidi babidi, bibidi babidi, bibidi babidi bu. Princesa Salome. Patriadi, dedi, patriadi. Ja. Pipkia. Rokor uchte bar, alamazia. მე მგონი ასეთი კაბიც უ კლასიკურ მუსიკაზე უნდა იცეკონ არა? კი და მე მაინტერესებს ირინა თუ უსმენს სალომე კლასიკურ მუსიკას. უსმენს სალომე ჯერ კიდევ მუცელში რომ მეჭდა მაშინ ვასმენინებდი კლასიკურ მუსიკას და ახლა ჩიგადაში გუსმენს ხოლმე. Ну, სულ კლასიკური მუსიკა არ გვაქვს, არ მოგატყუებთ, მაგრამ გუსმენთ ხოლმე. ძალიან კარგი, სხვათა შორის ეს ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, მათი განვითარებისთვის და მინდა გითხრათ, რომ ბასტი ბუბუს სტუდიაში ბავშვები ხშირად უსმენენ კლასიკურ მუსიკას და თან ცეკვავენ კიდევაც მას. ძალიან კარგი. სწორედ თქვენთვის ახლა ლუნა მასწავლებლის გაკვეთილი შევხედოთ. Neba pepelas gavs parpati chumatro mikhveba kars tetri perebi nazib gerebi baleti samparos gavs tetri perebi nazib gerebi baleti samparos gavs shene shene patasha atitsut vodebra Tetri vardebi, pepelasi daze Shene shene patesha, atitsut podebra Es aris cekva, baletis enaze მოგეწონა ბალერინები? როგორ დაფარფატებენ ხედავა ესე? აბა შენც დატრიალდი. აბა დატრიალდი. აი, ნამდვილი ბალერინა. ბალერინა პრინცესა. აი, ასე ცეკვავენ ჩვენთან და მღერიან ბალეტის ენაზე. სხვათა შორის, უნდა გითხრათ, რომ კიდე ჩვენთან არიან კომპოზიტორი პედაგოგები, რომლებიც სპეციალურად წერენ ბავშვებს, აკვირდებიან და მათთვის წერენ სიმღერებს. და ახლა უნდა მოვისმინოთ ჭორიკანა ვარსკვლავის ამბავი, რომელიც ჩვენმა
პედაგოგმა კომპოზიტორმა ეკა თევზაძემ დაწერა სპეციალურად ბასტებობისთვის. ნახოთ. ექსკლუზიურად. მოდი ჩემთან, მოდი. მოეწოდა. და ახლა ერთი მნიშვნელოვანი თემა მინდა წამოვჭრა, სამშობლო სიყვარული. უმნიშვნელოვანი თემა, სამშობლო სიყვარული, მაგრამ პირველ რიგში ბავშვებმა სამშობლო სიყვარული ოჯახში უნდა ისწავლონ. ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველაფერი ოჯახში ვასწავლოთ ჩვენს ბავშვებს და შემდეგ უკვე ბაღში და სალომე. თვითონ ეს ცნება სალომე მიცის, აი სამშობლო. სალომე. სალომე, მოდი ახ, მოდი. მე ვასწავლოთ. ჯერ პატარა. სალომე, აბა გითხარი, შენ სამშობლო გიყვარს? კიო. კიო, უყვარს თავისებურად. ეს იცის. ეს ჩვენთან სტუდიაში ბავშვების სამშობლო სიყვარულს სიმღერ-სიმღერით სწავლობენ. აი მაგალითად არიან ბიჭების ჯგუფი, რომლებიც ომახიანად ხმებშიც კი მღერიან სამშობლოს.
შუქლობეებს შეესნათელცას არ მივცემ სხვას იწოდე განაცვალებთან ჩემ მოთვალის ჩინოდელია და შენი დამარცხება ძნელია და ესეო და ბევრი მტერია მაგრამ აიც ვერ მოგერია დელა დელა დელია და ცისარტყელა ნაით ფერია და შენია ჩემო ქვეყანა რაც კი გული და მიმღერია და ისეთი თაობა მომს რომ სხვადასხვა ენაზე უსმენენ მუსიკას ინგლისურზე იტალიურზე და ასე შემდეგ და რაიმე ამოჩემებული სიმღერა ხო არა? კი, აქვს ამოჩემებული სიმღერა და ეხლა გვიმღერებს. დედი თავიდან დაიწყა. იმღერე. ჟილი. არა, მიკროფონი დაიჭირა და ისე იმღერა. სიუ ბაბუ. მე დავჭდები შენთან ერთად და მოდი ერთად ვიმღერეთ. მოდი. თავი. 1 2 3. ჟილი უ. Два весёлых Один. Пери. Другой? Пери. ჩვენთან სტუდიაში სხვადასხვა ბავშვები სხვადასხვა ენაზე მღერიან. ნუ ინგლისური, გერმანული, ფრანგული, ესპანური, იტალიური და შემდეგ ჩვენი ცეკვის პედაგოგები ამ სიმღერებზე სხვადასხვა ცეკვას დგავენ. Барикито кама ту. Эскасо селес ту. Барикито кама ту. Hey chico lindo te daré un besito te quiero como eres te quiero poriquito te esperas de acá de tu alemos un poquito mi palpita corazón cuando soy poriquito poriquito como tú eres casi eres tú poriquito como tú yo sé más que tú es tú que tú que tú poriquito como tú Hey chico lindo te daré un besito te quiero como eres te quiero poriquito te esperas de acá de tu alemos un poquito mi palpita corazón cuando soy poriquito კლიპის პრეზენტაცია გვაქვს. მინდა გითხრათ, რომ ბასტი ბუბუს კლიპ სახელოსნოში ძალიან ფერადი და საინტერესო კლიპები იქნება. ნახოთ.
ჩემო მანანა ეს თინა დედა შენმა შენთან გამოგატანა აფერ ჩაფერ ჩაფერს არ მოგცემ დედა ისევ გაჩიო ისევ სურდო დამართო დედა რადგანაც მეუნები რადგანაც ამაძავებ გამიბრუნე ჩემი ვაშლი მე რომ გუშინ გაჭამ ოო აფერ ჩაფერ ჩაფერს აფერ ჩაფერს არ მოგცემ იმ ვაშლის თვის ახარ გასოს ლოყაზე გაკოჩემ ქართული სიმღერა მრავალხმიანია მოგეხსენებათ და ეს ჩვენ საუკუნეებია მოგვსდევს ხო? აი ბასტებუბუს სტუდიაში ბავშვები 7-8 წლიდან უკვე ხმებში გაშლას სწავლობენ. ჯუჟუ ნაცვი მამოვიდა ტიტი მინდორი დანამა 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 ტიტი მინდორი დანამა სალომე უსმენს ხალხურ სიმღერებს ბებიები, ბაბუა, განსაკუთრებით ჩართულები არიან ამ საქმეში და ჩვენც ვასმენინებთ. ძალიან კარგი, იმიტომ რომ აი ჩვენთან სტუდიაში გურულ კრიმანჭულს ბავშვები აი ესე ხმებში შლიან, ახლა შემოგასმენინებ. დოლის პიპკი აფრიალდა, ზეცანა თეცველია, სხვაში ქვები გადავალე, წაში ვასკვავებია. მოსულა ყვავილი ვიჭრელია ყვავილი ვიჭრელია ხაზე ჩიტი შემასკუპდა ბროს მიუგასხელია გავიხედე და ვინახე კურდღას კოცნის მელია რორე რორე რო
კრიმანჭული, კრიმანჭული ჩვენი. ძალიან უყვარს პასტიბობუს სიმღერები და განსაკუთრებით თუთუთუ. და დიმღერებ თუთუთუს. ხო და მაშინ სპეციალურად სალომესთვის და ყველა იმ ბავშვისთვის, ვისაც უყვარს ეს სიმღერა, სიურპრიზი გვაქვს. დავამატებდი იმასაც, რომ ახლა იქნება სიმღერა თუთუთუ რემიქსი. ძალიან დიდი მადლობა ირინა და სალომე რომ გესტუმრეთ. ძალიან მიხდება თქვენ დიდი მადლობა. ჩემი შვილი ვაცილოს მიკეთებს პარალელურად. და მაყურებელმა თქვენთან ერთად კიდევ უფრო კარგად გაიცნო ბასტიბუბუს სტუდია. მეც გავიცანი ბასტიბუბუს სტუდია. სალომე ხდება 3 წლის ზაფხულში და სექტემბერში ვემზადები თქვენთან მოსასრულად. შეგიძლიათ ჩაგწეროთ უკვე. და მართლა კარგი სტუდია გაქვთ. პედაგოგები მუშაობენ არაჩვეულებრივი თქვენთან და მოვალთ აუცილებლად. გელოდებით. დიდი მადლობა, გელოდებით. ჩვენ კი გემშვიდობებით, ასე რომ იხალისეთ, იმხიარულეთ, გაიზარდეთ ჩვენთან ერთად და ბასტიბუბში კი სუჟრიამულია. ამ მიწას ჩვენ ერთად დავიცან.